შენმა ძაღლმა თავს დამისხა. შეჩემა. პიტბული არ არის მაო? ამზავს არ უშვებ, ნახე. ტყუილს ნუ ამბობ. გუშინ დამედევნა მე, გეუბნები. მიდით ტყუილს ამბობ, ნახე აქ კამერა ჩავთავ ჩანაწერს ახლა. თუ ტყუილს ამბობ, რა გიყო? დაიცადე. არა, თუ ტყუილს ამბობ, რა გიყო, ეგ თქვი. დაიცადე. თუ ტყუილს ამბობ, რა გიყო? დაიცადე. რას დაველოდო? მე ხლა მოგესალმებით მეგობრებო, მე თაიფუნი ვარ. მეგობრებო, ყველას ახალი დღე და გულითადი მოკითხვა, პატივისცემა და სიყვარული. ვაი ბიჭო, რა ტიპი ხარ შენ? სუმყოვერ შევძელი შენს გამო. სელკი დედე. მეგობრებო, დღეს მააშალა ძალიან კარგი ამინდია. დღესაც ძალიან კარგ ხასიათზე ვარ, იკითხავთ რატო? გუშინ ინსტაგრამზე გავაზიარე. დღესში ჩვენს კამერებში მგელი მოხდა. ინსტაგრამზე გაჩვენეთ თქვენ. ამასთან დაკავშირებით ცალკე ვიდეოს გადავილებ. დღესაც წავედით 27 კადრი დაგვიჭერია. ანუ წარმოუდგენელია, რასაც ვიპოვეთ. შოქში ჩაგაგდებთ. თუ გინდათ მაგაზე სპეციალურ ვიდეოს გადავილებ, კომენტარებში დაწევეთ. ეხლა ნახეთ. დღეს ჩვენი თემა რა არის? ეხლა იცით, ადეს ბაბას ლეკვები საკმაოდ გაიზარდნენ. კარგი, დღეს თქვი რომ მათ ცოტა გამოვიყვან. შეულებრივ ყოველთვის კათმებთან ვათავსებთ. დღეს თქვი რომ მოდი ძმაო, გარეთ ცოტა გამოვიყვანოთ. ჩვენი ლეკვები სხვებთან ერთად შევახვედროთ, ნახოთ რა რეაქცია ექნება, რას გააკეთებენ, მაინტერესებს. საჭიროა რომ ისინი სხვებთან სოციალიზდნენ და შეეწყონ ერთმანეთს. რადგანაც ეხლა ახალი ეტაპია და მინდა რომ ისინი მუდმივად ეზოში თავისუფლად დავტოვო. შესაბამისად ავტორიტეტს დავამყარებთ და სხვებთან შევაჩვევთ, რომ მომავალში როცა გაიზრდებიან, აგრესიულები და ჩხუბის მოყვარულები არ გახდნენ, რადგან თუ მათ მუდმივად სხვებისგან განცალკევებულად დავტოვებთ, რა მოხდება? გაუკვირდებათ, ყველა ერთიანად იქცევა, ზუსტად ისე როგორც ჩვენი კანიბალების ბანდა, ტოსუნი, აპოლონი, მარაზი, ერთად არიან და ყველას ეჩხუბებიან, ასე რომ იყოს სინამდვილეში არ მინდა. ამიტომაც ამის წინასწარ ახვეთა გვჭირდება. ეხლა ლეკვებს გამოვიყვან. ჩვენგან თხოვნა მაქვს, მანამდე გთხოვთ, არ გამიტეხოთ გული. გთხოვთ, ხარდაჭერისთვის მოიწონეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და კომენტარის დაწელეთ, ძალიან გამიხარდება მეგობრებო. ქალბატო ნატაშასაც ფათაშოვის მშობიარობა ახლოს აქვს. ჩემი ვარაუდით რამდენიმე დღეში იმშობიარებს, იცოდეთ. მუცელი უკვე კარგად დაებერა. მეგობრებო, დასუსტდა. ეხლა ამ ვიდეოშიც მინდა თქვენგან ერთი ვარაუდი მივიღო. ნახე, მუცელი აი ესია ძმაო, დოლივით გაბერილია. წინა მშობიარობაზეც თითქოს ასე გონდა გაბერილი, არა? თუ სწორად მახსოვს. როგორ ფიქრობთ, ნახოთ რამდენი ლეკვი ეყოლება? ვინ გამოიცნობს სწორად, მაინტერესებს. როცა გააჩეს, მაშინ ვნახავთ. გოგო ძალიან არ დაიგალო, ნატაშა. ძალიან ნუხტუნავ, შვილო. დაიცადე, ვნახოთ, დაიცადე. ეხლა ჩვენს შვილს ზიანს ვინმე მიაყენებს. ეს გიჟიარესი უკვე დავაბი. მაგიჟებს მეგობრებო, ფაისას დასდევს გამუდმებით. უთხარი შვილო შენ. ცოტა დაბული იყავი, ძალიან განებივრდი. იქ გადავიყვანე. მართლა ხანუი კარგადაა, ინშალლა, ლეკვები მედუზასთან და სკაისთან აწავა, ისინი ისედაც იმხარეს არიან. ლეკვებს ამხარეს ვეცდებით შევინარჩუნოთ, ვნახოთ, გარეთ ყოფი ძაღლებიდან ვინმე რეაგირებს თუ არა მათზე. მაინტერესებს. ეხლა მოდი ერთი ლეკვი გამოვიყვან. მოდი ვნახოთ, ჩემი ლომებო, მოდი. მოდი. აჰა, ბილდაპი პრინცესა მივიდა მათთან. პუსატვამაც გამოუშვით, თქვი კარგად გაისეინოს ეს ლომი. მაგრამ მარლა არაფერს დაუშავებს, ხო ასეა? ერთი წუთით. მარლას იმიტომ რომ ძალიან არ უყვარს მოკვებთან ურთიერთობა. ნეტა არაფერი იქნას. ნახე მარლა დამავიცოდა. ვინ ავიყვანო ხელში? მოდი ნახე დესტან, მოდი. სათხარ ბიჭო, ჩემი ლამაზი ბიჭი. მოდი ეს დესტანი ერთი გადაიღე. მაშალა, ჩემი ლომი. ჩვენს ლეკვებს ხო იცით? 10-იანზე უყვებავ ძმაო, განვითარება და ყველაფერი სუპერია. წონები ძალიან კარგად მიდის. ფიზიკური მდგომარეობა სხეული, მაშალა, სუპერია. მეთმა დაიფაროს ისინი ავითვალისგან. ლეკვებს ერთი მაშალაიც არ მოაკლოთ. დაიცადე, არა, მარლა. მარლა არა. დესტან, მოდი მარლას ნუეთში. დესტან. მარლა არა, კარგი შვილო, არა შვილო. გაჩერდი. მაშინვე ნახე უკვე სხვების ლოკვა დაიწყეს. ესენი ლეკვები არიან და ასე მოქცევა ნორმალურია ძმაო. ეხლა მოდით ნელ-ნელა სხვებთან სოციალიზაციას დავიწყოთ. ჩვენი პრობლემა აქ ისაა, რომ მარლა ეხლა უკვე მოხუცია 9 წლის გახდა. მოხუცი ძაღლები ახალგაზრდა ძაღლებთან ვერ თანხმდებიან. ანუ წარმოიდგინეთ, როგორც ადამიანი 70-ან 60 წელს გადაცილებული ადამიანი უფრო სერიოზულია, მშვიდია, როცა პატარაა, უფრო თამაშობს და ენერგიულია. ასაკის გამო მარლა ესეთ ბავშვობას ვერ არიტანს, უფრო სერიოზულად იქცევა. აი ამიტომ მაგალითად ტონი კიდე, ტონიც პატარაა, ნახე? ტონი მათთან ერთად თამაშობს, ხედავ? ტონიც იმიტომ რომ პატარაა. მოდით ვნახოთ ჩემოლომებო, მოდით. ეგლევე ჩხუბი დაიწყეთ, ხო ასია. სად არიან ჩემი ლომები? სად არიან ჩემი ლომები? მაშალლაჰ მათ. ხოჩახ ჩემ ბავშვებს, ხოჩახ ჩემ ლომებს. ნახე როგორ თამაშობენ ტონისთან ერთად. ტონი მოგეწონა ლეკვი. ეს დესტანია, ყველა ერთმანეთს გავს. დესტანი. ნახე ტონის შიშინი, ძალიან მოეწონა.
ესენი ძმა უკვე თავიდანვე ნენელა უნდა შევაჩვიოთ. პუსათი თითქოს თავს დასასრველად ემზადება ძმაო. ძმაო. პუსათის დუედით ლეკვები სულ პატარაები ჩანან. პუსათი, მამიკო. სად ხარ ლამაზო ბიჭო? პუსათი, მაშალა. წესიერი ძაღლი, არაფერს ამბობს, ხედავ? მოდი შვილო. მოდი. რა თქმა უნდა, როდესაც ლეკვებს ესე დიდ ძაღლებთან უშვებთ, ძალიან ფრთხილად და კონტროლით უნდა მოიქცეთ. პატარა არასწორი მოძრაობის შემთხვევაში დიდებმა შეიძლება უგბინონ, ამიტომ გარეთ ყოფი ძაღლების შესაბამისად მოვაწყე. ნახე, პუსათსა და აპოლოს შეხედე. ხედავ პუსათის ფიზიკას. ნახე, დედეც მოდის. იჟი დედე, ბავშვებო, თქვენ არ ჩაერიოთ. დედე აპოლოს დაუპირისპირდა. დედეს ეხლა აპოლო საერთოდ არ უყვარს. გუშინ ინსტაგრამზე გამოკითხვა ჩავატარებ, კითხე, თქვენ როგორ ფიქრობთ? აპოლო უფრო ძლიერია თუ დედე? დაახლოებით 70% აპოლო დაასახელა. ვიდეოშიც გეკითხებით, თქვენ როგორ ფიქრობთ? აპოლო უფრო ძლიერია თუ დედე, მეგობრებო? დედე როგორც კი მეწყვილეს იპოვის, მაშინო სხვებს ეკაჩავება, ნახე, შეხედე პუსათის ფიზიკას. მაშალა, მათნა ძალიან სიმპათიური ბიჭია. ამის ხურები რო კუპილებული ქონდეს, ბევრად სხვანაირად გამოჩნდებოდა ძმაო. მაშინ კიდევ უფრო კარგად გამოაჩენდა თავს. სად არიან ჩემი ბავშვები? მოდით აქ. აიდუტი სად არის? უტი. მართლა ამას დიაბლო დაარქვით, მაგრამ მეგობრებო, მე მინდა სხვა სახელი იყოს. სულ ერთსა და იმავე სახელს ნუ დავარქმოთ. ამიტომ ჰაიდუტს დავარქმევ. და კიდე თუ სუფთა როტვაილერის ლექს ავიყვანთ, ალექს დაემსგავსება, კარგი როტვაილერი გამოვა. თან ალექსი დიაბლოს შთამომავლობიდანაა, ხო იცით? მე ვამბობ, რომ მისგან დაბადებულ ლექს დიაბლო დავარქოთ, ხო გესმის? ამ ბავშვის სახელად ჰაიდუტი დაუტოვოთ. ჰაიდუტი უხდება, იმიტომ რომ ზუსტად ბანდიტივით სახე აქვს, ხო გესმის? ჩემი ჰაიდუტი. ისე შეიძლება ჰაიდუტი თქვენთვის დესტაზე დიდი ჩანდეს, მაგრამ დესტანი მსხუნძულიანია. დესტანი მასზე უფრო მძიმეა, მეგობრებო, იცოდეთ. სად არიან ჩემი ლომები, შეჩუეთ მათ. ტონი, მოგეწონა ის, ტონი. ნახე, ნამდვილი კანიბალი, ესენი მომავალში ხო? ზოგი მეკითხება ინსტაგრამზე, იქნებიან თუ არა ტოსუნის ბანდასავით. იქნებიან ძმაო. მაგრამ ჩემი აზრით შეიძლება არ გახდნენ. იცი რატო? იმიტომ რომ ესენი ტოსუნელთან შედარებით ცოტა უფრო დომინანტები არიან, ხო? ეს უკვე ეხლა ვხედავ და გზნობ. შეიძლება ესენი ერთმანეთში კონკურენციაში შევიდნენ და როცა გაიზრდებიან ერთმანეთში იჩხუბონ კიდეც. ესეც შეიძლება მოხდეს. ანუ შეიძლება არც მოხდეს, ეს უკვე იგბალზეა დამოკიდებული. არა ზახმა მაღლაყვილი არის. მოდი ნახოთ. თქვენი შვილები მე აქედან ესენი გავიყვანოთ, მეგობრებო. კარგი, მოდი ქათმებისკენ წავიყვანოთ. მოდი. მოდი ჩემო ლომო, მოდი. ეხლა უკვე ტრაილერსიც ვეღარდებ, გუშინ წადე. ტრაილერიდან უკვე პირდაპირ ხდებიან, გაიზარდე ხო? ტრაილერსი ვეღარ ვაკავებ ეხლა ამათ. მოდი. პისტიკი! პისტიკის თავარი მტრები მოვიდნენ, პისტიკი ამათგან დაიღალა, როცა იგდებ, აწუხებს. ზეინა, გაგიშვა გოგო შენც? შენ ვერ გაგიშვოთ, ეხლა ლეკვები არიან და შეუტევ. ასილი. ასილი ციცით დავაწმილეთ. მოდი ვნახოთ, ლეკვები იქნება თუ არა, ძალიან მაინტერესებს. იმედია დარჩებიან. დაახლოებით 25 დღეა გასული, მეგობრებო. ჯერ ბოლომდე არჩას. დაახლოებით 15 დღეში გავიგებთ, იმედია დაუსრულდა. ჰექტორ მამა და მისი ლეკვები ძალიან მაინტერესებს. მოიცა, ველა გამოვიყვანო ერთი, ველა კარგახანია ლეკვებთან ერთად აღარ ყოფილა, ველა! მაგრამ საბელი მჭირდება ბელას დასაყვანად, მოიცა აქედან ავიღებ. ნახოთ, ბელა. 0 შეუნცირდა, ლეკვები უკვე ზუზუს იყვნენ მოწყვეტილი და ამიტომ გამოვაცალკევე. სინამდვილეში ერთი მხრივ გამიჯვნა არც ესე კარგი იყო. მაგალითად გეჯოს ლეკვები შუ გეჯოსთან იყვნენ, ამიტომ დედასთან კავშირი არაზუს გაუწყვეტია. კარგი? თუ ბელას ვასად დავშოდებ, შეიძლება კავშირი გაწდეს. მინდა ვნახო რას გააკეთებს ბელას შვილებთან. ნახე შეიძლება ერთი კვირა გავიდა, რაც ერთად არ ყოფილან. ბელა ისევ თასმის ძიებაშია, შვილს საერთოდ არ აქვს აქცევს ყურადღებას. დავიცადოთ, ნახოთ. ნეტავ ლეკვები დედას იცნობენ. ბელა ხედავ? ფერსნო წევს და შარდავს. მაშალა, ჩემს გოგოს. დავიცადოთ, ცოტა მივყვეთ. ნახე, დესტანმა მაშინო იცნო დედა, ხედავ? ნახე, ესეც აცნობიერებს, რომ თავადაც ლეკვია, ნახე. ნახე, უნდა გაწმინდოს ისინი. აი თუ რაიმე ადგილს მოუწყობ ეს ლეკვები დედისგან საერთოდ არ უნდა გამოვაცალკეო. როგორც თქვი, ხვალ თუ არა ზეგ, როგორც გეჯემ სხვა ლეკვებზე დედობა გასია და ერთმანეთს უჭერენ მხარს, ბელაზეც ასე უნდა მოიქცეთ, ხო ასეა? თორე დაივიწყებენ, იმიტომ რომ ძაღლებში ჩვეულებრივ დედობის და მამობის კავშირი. მამობა ისედაც არ არსებობს. დედობა კი მაქსიმუმ 3-4 თვე გრძელდება.
ამის შემდეგ დედობის ინსტინქტი აღარ რჩება, მაგრამ ჩვენს გეჯეში ასე არ არის. ნახე, ისევ დაიწყეს ესენი ჯიუტობა. დედე, ჭკვიანად იყავი, დედე. ერთი ეზოს შვილები ხართ, შვილო, ნუ ჭხუბობთ. მოდი აქეთ. ნახე, დედას ძეს აღანწოვე, ხედავ? ძის წოვის ინსტინქტი აღარ აქვს, მეგობრებო, ლეკვები უკვე გაიზარდნენ. როგორც ჩანს, ჩვენი ლეკვები ალბათ 66-67 დღისანი არიან. ნახე, დედა ისევ ცდილობს გაწმენდას, ბელა ეხა ლოკავს თავის ლეკვებს, მაგრამ ლეკვებს ძის წოვის ინსტინქტი არ აქვს. ნახე, როგორ მოენატრა დედა. სინამდვილეში ხომ უნდა ჩავასვა ისინი ამ გალიებში. ორ შემთხვევაში დედასთან ერთად დარჩნენ, ასე რომ ასე თუ მოიქცევით, უკეთესი იქნება. და ბელა როცა ჭამს, თავს ესმის. ამაცა და ბელა უკან შევიყვანოთ, მავა, შიგნით. ლეკვებს ეხლა ქათმებთან გადავიტან, მეგობრებო. ბელა, ეხლა ვერ გაგიშვებ, შვილო, შენ ჭხუბობ. ბელა, გადი. ბელა, გადი, ლამაზო. გაიცადეთ, ახალგაზრდებო, გაჩერდით. გაიცადეთ, ჩემო ლომო. ბელას ვერ უშოთ, მეგობრებო, ის ჭხუბობს. თხებთან ჭხუბობს, ამიტომ მხოლოდ მე უნდა გავასეილო. ეხლა მოდით ლეკვები თხებთან მივიყვანოთ. მოდი დესთან, მოდი. მოდი შვილო, მოდი. მოდი. მოდი, ჩემო ლომო. პისტიკი, შენს გინდა მოსვლა? გაჩერდით, არ შეეხოთ. მოდი, გოგო, ოჩახა. მარტო ერთი რამე გითხრათ. მოდი გოგო, ნახო. დესთან ბაბა, მოდი. ჩვენი შვილები, მაშალა. ძალიან კარგად სწავლობენ, მაშინობიგებენ, ნახე რა კარგად იგებენ, ხედავ? მოდი ბრძანებას შევასწავლე მათ. ბას ბრძანებას შევასწავლე, სრულიად მზად არიან სწავლისთვის. ამაცაც მალე ვარჯიშს დაუწყებ, იცოდე, დრო უკვე მოვიდა. აი დედეც მოვიდა. არა, ასიე, შენ არ შეხვიდე. იქ დაელოდე, შვილო. ნახე, რა კარგი გოგოა, სხვა ძაღლებს არაფერს ერჩის, ხო, დაინახე. ეხლა თუ შევაჩვევთ, ხვალან მომავალში პრობლემა აღარ მოიქნება. დედე მათზე გაბრაზდა, ხედავ? არაფერი უთხრა დესტას. სადავი მათი გრუბელი? ნახე და იხილა, ვიქს. ნახე. ამას ფრთებიც უნდა მოვაჩნდათ, რამდენჯერ გადავარჩინე ეს გარეთ, მეგობრებო. სადავდეთ მათი გრუბელი. მოდი შვილო, მოდი. დედე, შენ არა, დედე. გაჩერდი. მაგალითად, ეხლა პატარა ლეკვი დიდ ძაღლს უყურებს და მის ქცევებს ბაძავს. გაიგე? ისინი იმას აკეთებენ, რასაც ის აკეთებს, დედე, ჭკვიანად იყავი. მოდი დაიჭირე, შვილო, დააწიკი, შვილო, დააწიკი. მიდი ნახოთ. მიდი ნახოთ ესთან. მიდი შვილო. ხოჭახ, ჩემო ლომო, მაშალა შეზე. ხედავ ეხლა დესტანს. ხოჭახ, შვილო, დააწეკი. მაშალა, ჩემო ლომო, ხოჭახ შენ. ოჩახ შენ. მიდი დააწეკი, აიდუთ. მიდი შვილო. ოჩახ ჩემშვილს გააგზელე. მოდი, გააგზელე. დააწეკი, შვილო. მიდი. ოჩახ აიდუც. ჩემი ლომი ნახე. დააჭირე. გესმის ხმა როგორი ქოქება? დესთან, მიდი შვილო. ოჩახ ჩემშვილს. გაგზელე, მიდი. მიდი ჩემო ლომო. აი გეუბნები ძმაო, ესენი თქვენთვის არიან, ხო იცი? ასე გითხრა, მომავალში მართლა ძალიან მაგარი ძაღლები იქნებიან. იმიტომ რომ მათი დედის ხასიათი ძალიან ხიშტია, მამრ ძაღლებსაც ჯაბნის. დედე! ნუ ეჩვიანობ ლეკვებზე, ჭკვიანი იყავი. დედასაც თამაში უნდა. მათი მამის ხასიათიც აშკარაა. ძალიან მკაცრი ძაღლები იქნებიან, ესენი უკვე ეხლა უნდა ცოტათი აღზარდოთ, როცა გაიზრდებიან. დედე, მოდი აქ. დედე გარეთ, მოდი. მოუშმინე, ნუ გათამამდები, გეუბნები შენ. გადი, შვილო, გარეთ. გაჩერდი. დედე, გამოდი. დაიცადე. ეს არის სინამდვილეში უკვე ეხლავე უნდა მოვთოკოთ. როცა გაიზრდებიან. ამან გაკონტროლება გაგუჭირდება ძმაო. მოდი პაშა, მოდი. ეხლა მოდი მეგობრებო, ჩვენი ლეკვები ცოტა ხანს აქ დავჩნენ, კარგი? ჩვენ გარეთ გავიდეთ. ეხლა ექტორ მამას გამოვიყვან. სინამდვილეში ექტორიც უნდა გამოვიყვანოთ, მაგრამ დედე! მოდი. გარეთაც ესენი არიან, იმედი არ იჭხუბებენ. ექტორს, იმიტომ რომ რამდენიმე დრია ვერ უშუშვებ. მოდით ბაღის გარეთ გავიყვანოთ და ვავარჯიშოთ. ექტორ ბაბა, მზად ხარ შვილო? ჩემი სიმპათიური შვილიც. უსად იმას ვარ დაესხმება. კიდე პრობლემები არ შეგვექნას. უსად! არავითარ შემთხვევაში არ გაერიოთ ექტორს. გესმის, პაშა? დაიცადეთ, მეგობრებო. უნდა მივიყვანოთ უუნებლად. იცით ეხა ექტორ ბაბასია. იკედება. ეს ხმის თავს.
აპოლონის დასვების გაშვებულები არის, ხო იცი? იმედია გამათის garaშე გადავიტანთ. თქვენს ნუ გამიტეხავთ გულს. ხარი დამიჭირეთ ამ ვიდეოებს ერთი ლაიკი დააჭირეთ, მეგობრებო. თუ ღმერთი ინებებს, ტყეში ძალიან მაგარ ვიდეოს მოგიდანთ, იცოდეთ. ეხლა აქ რომელიმე მამრი არის. დედე იქაა. კაპლანი იქაა, ვეთმა წარმატება მოგცეს, გაჩერდი. გავი. მოვიდა იტალიის საკუთარი შვილი, მოდი. იცადე ფაშა, მოდი ექტორ ბაბა. იტალიელი ხვადი, მოდი. არა, პუსად. არა, გახვიდეთ. გაჩერდი. გაჩერდით. არა. პუსად, არა. ჰეი, გაჩერდი. არა. არ მოხვიდეთ. არა, შვილო. ეხლა აქედა როგორ უნდა გამოვიდეთ, ჰა? პუსატი, დედე, აპოლო, ერთმანეთს ეწინააღმდეგებოდნენ, ეხლა კი ყველა ერთად არიან, მეგობრებო. მადლა, ექტორის ცოტა გამოყვანა პრობლემას შეგვიქმნის. ერთმანეთს უპირისპირდებიან და თან ჰექტორზე ჩასაფრებას ცდილობენ გაერთიანებულები. მართლა მთლიანად ფეხსაცმელი დამისველდა მათი გამო. ო, პუსად. არ გარმისეს არამზადა, ხედავ? ეხლა ექტოს ვერ გამოვიყვან, ძმაო. თუ ექტოს გამოვიყვან, თუბი ატყდება, მოიცადეთ. ნეტო პუსატი არ გამეშო, საერთოდ არ მოსვლია აზრა. დაიცადე. ექტორ ბაბა, მოდი უკან წაგიყვანო, შვილო. საგამოს გამოგიყვან ალბათ. ეხლა ვერ გამოვიყვანთ მას. გადი, შვილო. ხედავ ეხლა კაცი არ უნდა შესვლას. გადი, ექტორ. ამჯერად პუსატი უნდა შევიყვანო სამშობიაროში. ჰა? ის ნახე, დედე იქა, ეხლა აპოლოს უღრეს. დედე, ჭკვიანად იყავი. ნუ ჩხუბობთ. ჭკვიანად იყავით, ნახეთ. ალექსი ავიყვანო მაშინ. ან მოდი რეინა ავიყვანო. რეინასაც ვერ უშვებთ, რამდენიმე დრეა, ნახე. ეხლა ალექს ავიყვან. გარეთ ალაკიზია, მასთან იჩხუბებს. კარგი ალექს, დამშვიდდი. ეგ საერთოდ არ გავრიჩქოთ. რეინა მაინც ცოტა უფრო შეგუებულია. ხედავ? მართლა კარგად შევაკავეთ, ჰა? ფიცვდებ, ცოტათი რო არ გვეჩქარა, ეთმა ეს დაერეოდნე, ძმაო. რეინა! ეს კოც გამოუშვა. გავგი შვილო დამშვიდი. რეინა, მოდი. მოდი გოგო. მოდი ლამაზო. რეინა ზოგადად შემგუებელია, არ ჩხუბობს, მაგრამ ზოგჯერ თავით ეჯახება. მოდი ეს კოც გამოუშვოთ, რახოთ. ესკო! ამათ რა კარგად შემილია ბაღში გამოუშვა, მაგრამ ჰექტორს, ალექს და ეგეთებს კი არა. რეინას და მისთანების გამოშვება კი პრობლემაა. დაიცადეთ, ნუ ჩხუბობთ. დაიცადე შვილო, არა. ზედ არ დამახტე. ნახე აპოლონ კუდიასია. პუსატმა კუდიასია, დედემ კუდიასია, ყველას კუდიასია. ძაღლს კუდი ყოველთვის აწეული უნდა ქონდეს. ხედავ? ყველას კუდი იარაღი ვითახში. ხოლო ტონის კუდი ოდნავ ჩამოშებულია. თუ კუდი აწეულია, ეს ნიშნავს, რომ დავალებაზე ვარ. ძაღლის კუდი ყოველთვის აწეული უნდა იყოს. ჩვენები ყველა პრანჯია, ნახე. დაიწყეს შორიდან დაკვირვება. დაიცადე, დედე. ცელკი, დედე. მოდი აქ. კარგი, ტაისონ ბაბუა, შენც წამოგიყვანო. აუ, გარედაც ალაკის რეინასთან იჩხუბებს, კი? ჰა? ნეტა არ იჩხუბოთ. ახო ეხა ძვალი დევს. დაიცადეთ ბიჭებო, არა. ალაკიზიც ეხლა აქაა და ქათმებს იცავს, ხედავ ძმაო? ისინი რატო გადმოვარდნენ, ალა? ლომი ხარ, ჩემო გოგო. ალა, ძალიან მაგარია, ჰა? ტყის ვიდეოში ისედაც მინდა ეს ალაც წავიყვანო. ჩვენ საკაურობას, ტყეებს და ასე შემდეგ. ყველაზე კარგად ის გოგო იცნობს. ტყეში მაგრად იმუშავებს, ძმაო, შეხედე ამას. რეინას როგორ აეკვიატა? მოდი გოგო. მოდი ლამაზო. ეხლა რეინას გაუშვებ, იმედია ალასთან არ წავა. იმ მინდოში გაუშვა ცოტა. ერთი წუთი. სკაი წამეყვანა წარმაგა, ალა პრობლემა. რეინა, ირბინე. ირბინე გოგო. ოჩახ, ჩემო ლამაზო. სად არის ჩემო, ჩემი ლამაზი გოგო? ამერიკის ნამდვილი შვილი მოდის, რა კარგი იქნებოდა ექტოსუ გამოუშვებდი, არამზადა პუსატი. ფიცით გეუნები, პუსატმა დიდი პრობლემები შეგვიქმნა, ძმაო. რეინა, მოდი. მოდი, რეინა, მოდი. მოდი, ჩემი ლომი, გოგო, მოდი.
ეხლა აქ ჰექტორის ყურებას ვაპირებდით. ძმაო, ჰექტორის გაკავება ძალიან რთულია. ძალიან დომინანტურად იქცევა, ამიტომ სხვებთან პრობლემები გვაქვს. იქ ფრთხილად რო არ ყოფილიყავით, გეფიცები ერთმანეთს დაერეოდები. დიდ პრობლემას შევეჯახებოდით. რეინა, მოდი. მოდი, ლამაზო. სალამ ალეიქუმ. ალეიქუმ სალამ. ეს შენი ძაღლებია? ხო, ჩემიებია. რატომ არა კონტროლებ მათ? წინაზე ერთმა დამედევნა. ეს იყო ვის დაგედევნა? დიახ. ეს. დიახ. რატო იტყუები? შენ მე მათ უარას მედახი. მოდი აქ, მოდი. მოიცადე, ამას დავამაგრებ, მოიცადე. შენ მოდი. ერთი წუთით მოიცადე. რეინა მეს გააძევა. დაიცადე, ნახო. მოვდივარ, ჰა? შენ ზაღს ენდობი? როგორ, შენ ზარს ენდობი? შენ ზაღს ენდობი აქ? შენ არც გვიზაღლი წაიყვანეო. ეოგნები შენი ზაღლი დამესხათავს. ეს ზაღლი როდის დაგესხათავს? როდის დაგესხა ეს ზაღლი? გუშინ დამესხათავს. ეს? დიახ. რატო იტყუები? როგორ ვიტყუები? ვიდი ამ ზაღს გარეთაც კი არ უშვებ. შენ არ ცხენია. ვიდი საწავიყვანო, გაუშვა. როგორ გაუშვა? გაუშვა, ეგინდა. ზაღლი გაუშვიდა, მოდი. ზაღლი გაუშვა? დიახ. შენ რა გაწუხებს? მე შენ გეკითხები, შენი ზაღლი დამესხათავს. მოდი კაცსულად ვილაპარაკოთ, მოდი. ეუბნები შენი ზაღლი დამესხათავს. ბიჭო, ეს ხო პიტბულია, ძმაო? ამ ზავს მე არ უშვებ, ნახეთ, ყვილს ნუ ამბობ. გუშინ დამედევნა მეთქი გეუბნები. როდის დაგედევნა? გუშინ. დრისით. ამ საათებში. რატო იტყუები? როგორ ვიტყუები მე? შენ პრობლემა გაქვს. მე პრობლემა მაქვს. შენ გეძებენ? ანუ მიხსენი ჩემი პრობლემა. შენ გეძებენ? მეძებენ პრობლემა მაქვს. შენ რა გინდა გცემო? ცემა უნდა მიდი დაარქი. გცემო გინდა, ანუ პრობლემას ეძებ, ხო? ანუ მოძმა შენ საქმეს მიხედა, ნერვებს ნუ მიშიშლი, ზაღლი თავის ადგილზეა, ტყუილად ნუ ლაპარაკობ. ჩემზე მოდის. თუ რამეს გიზამ ზაღლი ან ჭირდება. ხო, ზაღლი ჩემზე მოდის. ზავს ვიჭერ არ შეგეშინდეს. შენ სულელი ხარ. ზავს ვიჭერ ვერ ხედავ. მიხედე შენ ცხოვრობს. შეხედე, შენ თვითონ ეძებ პრობლემას, ხო? მოდი, აბა, მეჩხუბე. მოდი. აბა, მეჩხუბე. დაიცადე, იქ დარჩი ცოტა ხანს. აი, მელოდი, მოდი, შენი გაჩი ნახო. შენ იქ დარჩი, ვნახოთ. ზაღლი გაუში და მოდი. კარგი, იქ დაიცადე. ზაღლი გაუში და მოდი. დავიგი დაიცადე, ვნახოთ რას გააკეთებ, მაინტერესებს. მოიცა ერთი შენ. ეს შუბს ეძებს ეს. გაიარე შვილო. გადადი შვილო. მოვედი. შენ რა გაწუხებს? ა? ვამბობ, შენი ზაღლი დამესხათავს. ვიდი რა, რატო იტყუები? რატომ იტყუები? ვიდი რა, იმ ზავს გარეთაც კი არ უშვებ. როგორ იტყუები? შენ რატო იტყუები? ეხლა მე ესეთი დიდი კაცი ვიტყუები. შენ კაცო იტყუები, ნახე აქ კამერაა, ჩართავ ჩანაწეს ახლა. თუ იტყუები რა გიყო? დაიცადე. არა, თუ იტყუები რა გიყო, ეგ მითხარი შენ. დაიცადე. თუ იტყუება რა გიყო შენ? დაიცადე. რას დაველოდო? მე ეხლა ჯანდაბა, მოიცადე ჯანდაბა. ჯანდაბა. აიგე ეს და ჩაჯექი მანქანაში. აიგე ეს მიკროფონი. ეხლა ნახე რას გავაკეთებ. იოლაღი მანქანაშია. ჰა? ეხლა მე ვიცი რას უზამ, სად გაიქცა ის? გაიქცა ალბათ, ნახე. ვინ არის ეს, ა? როდის გაუშვით ზაღლი ბიჭო, გუშვით. ის აქედან გაივლის, მოიცადე, ნახე შენ. მეგობრებო, ეს ტყუილს ლაპარაკობს, გაიგე? ეს იძებნება, ამას რაღაცა პრობლემა აქვს. ის რაღაცა საბაბად იყენებს, კაც პრობლემაში გახურს. გუშინ ამ ზაღლი არ გამიშვია, აი აქ კამერა. ნახე, თქვი, კამერის ჩანაწეს გავხსნი და უყურებ მეთქი, ეგრევე მერე გაიქცა. თუ მაგარი ხარ და არტისტობას აპირებ, კაცურად მაინც დადგი სიტყვაზე. გაიგე? მის ხელში რაღაცი იყო ჩემი. სამაჯური თუ რაღაც მოიცავ ნახო. შეიძლება ნომერი წერია, ან კიდე რამე. საწერია. სად გაფრინდა ეს? მოდი ვნახოთ. შეხედე ამ კაცს მართლა. კაცს ტყუილად პრობლემაში ჩააგდებენ. გეფიცებით მეგობრებო. ძნელად შევიკავე თავი რომ რამე არ გამეკეთებინა. აი ესეთი უბედურება ჩვენ გვიზიდავს, მაო. ფიცუდებ უბედურება ჩვენ გვიზიდავს.
რაც უფრო ვცდილობ თავის შორს დავიჭიროთ, ვით უფრო გვიზიდავს უბედურება, გაიგე? გავიგე, ეხლა აქ დავიცდი, ნახოთ. აუცილებლად ჩემცი გამოჩნდება. მისი სანომრე ნიშანიც კამერიდან ავიღეთ, ისედაც ჩართული იყო კამერა. ნახოთ ყველაფერს გავიგებთ, რა პრობლემა აქვს. თუ შევძლებთ ხოლმე. ამის შემდეგ მე მას საკადრის მიუძდავ, ნუ იდარდებთ. ეხლა ცოტა ამოვისუნთქო, იმ ზაღს შიგნით შევიყვან, რეინა მანქანაში ჩავსვით. მერთო ის ილოცოს, მანქანა ნელა მიდის. მაგანა ცოტა სწრაფად რომ მიდიოდეს, მე ვიცი რას გავუკეთებდი. მეგობრებო, დაახლოებით 45 წუთია ველოდები, არავინ მოსულა. მართლა ეს სიტუაცია ძალიან გამადიზიანებელია. იქ ღმერთმა დაგვიფაროს, თვალი თუ დაგვიბნელდა და რამე არასწორი გავაკეთეთ, თავზე ერთი ტონა პრობლემა დაგვატლება. ანუ ამ ხალხის ბოგმა და პრობლემა რა არის, ვერ ვიგებ. საიდან პოულობენ ამ გამბედაობას და თავდაჯერებულობას. მართლა მეც გეფიცებით, ჩემი გონება ამას ვერ ვწდება. ესეთი რამ საერთოდ არ ყოფილა სხვათაშორის. არც გუში გამომიყვანია რეინა, არც იქ მიმიყვანია სასეენოდ, ანუ ეს გაზრა გაკეთებულია, ხო მიხდი? ბოგმის გამო გაკეთებული რაღაცა. თუ მაინც აპირებ, კაცურად იდექი იქ და რაც გინდა ის გააკეთე, ხო მიხდი? თელი ხალისი ჩამიგლა. რა ხდება იქ, ბიჭო? პრინცესა. ჩემო გოგო, ნუ ჩხუბობთ. თელი ჩემი ხალისი ჩამიშხამა. ეხლა უნდა დაველოდო, ნახოთ ვინმე მოვა თუ არა. თუ იპოვე, ყველა სამაგალითო დრო იყოს, ვიცი რა ვიდეოსაც გადაგიგებთ, მეგობრებო, ნუ იყოს. აბა თავს გაუფრთხილდით. დღევანდელი დღეც ასე არ მიდოდა ყოფილიყო, მაგრამ სამწუხაროდ ადამიანია და არ იცი რა საიდან მოვა, მეგობრებო. აბა ძალიან მიყვარხართ, არ დაგავიცდეთ ვიდეოს მოწონება და არხზე გამოწერა. თავს კარგად მიხედეთ, კარგად იყავით. მშვიდობით, მეგობრებო.